ბატონო ვახტანგ, მოდით დავიწყოთ თქვენგან. თქვენმა თავდაპირველად პარტიელმა ალექსანდრე ალეკოლისაშვილის განცხადება რომ შევაფასოთ, ის რაც თქვა, რომ თქვათ არის კომპრომატები ვაშაძე სინაამდე კონკრეტული ადამიანების შესახებაც ვარაუდი გამოიტყვა, რომ თუ ვის შეიძლება ქონდეს ეს კომპრომატები და მე თქვენ თანაპარტიელის განცხადება რომ ეს იყო ქართული ოცნების ნარატივი. მიგაჩნიათ რომ ის რაც დღეს ალეკოლისაშვილმა თქვა არის ქართული ოცნების ნარატივი? და მან უბრალოდ ეს გაახმოვანა. გამარჯობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველად ვარ თქვენს გადაცემაში და წარმატებას გისურვებთ. მადლობა თქვენ, თქვენს წარმატებები. რა შეეხება თქვენს კითხვას, ну, იაგო, ცოტა ხნის წელს მეც უყურებდი თქვენს ეთერს. Ну, ძალიან საინტერესო ისტორია მოყვა. Ну, ჩემ აზრით, თლიანი ისტორია ერთობლიობაში. ბევრად საინტერესო ვიდრე ის დეტალები, რომელიც იაგო ამ ისტორიის მოყოლის დროს ახსენა. თუმცა, რა თქმა უნდა, ბევრ დეტალზე შეიძლება საუბარი უფრო სიღრმისეულად. თქვენი შეკითხვა ეხება ამ შემთხვევაში იმას, რომ ანუ რას მეკითხებოდით, რომ ანუ ზუსტად თქვენივე გადაცემაში მეც ვესწრებოდი სხვათაშორის იმ შეხვედრას, როდესაც ამ თვალსაზრისით იყო ნათქვამი, რომ აი ხომ ვიცით, რომ არსებობს ეს ამბავი, ხო ჟურნალისტებიც გვეუბნებიან და შესაბამისად ეს ქართული ოცნების მესიჯი გიორგის ქცევით დასტურდება. მაგრამ ეს ბევრად ნაკლებად მნიშვნელოვანია იმასთან შედარებით, რასაც მე როგორც ერთი ადამიანი და პოლიტიკოსი ვგრძნობდი დღეს, როდესაც ჩემი კოლეგა, რომელთანაც ფაქტობრივად ერთი წელია ინტენსიურად თანამშრომლობ, ჩემთვის უცნაური მიზეზით მეუბნება, რომ უბრალოდ არ შემხვდება. უბრალოდ არ შემხვდება. ჩემთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის, აი ასეთი შესაძლებლობის არსებობა, რომ თურმე შეიძლება რომ პარტიებმა ერთმანეთს გამოუცხადონ. მე სხვათაშორის აი შემთხვევით მოხდა, რომ ალეკოელისაშვილს შევხვდით მედიის მედიამ რო იცოდა. ანუ ჩვენ ისედაც ხვდებოდით ერთმანეთს სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები და მე რუსთავი ორის ეთერში როდესაც ვიჯექი, არ დამიმალავს უბრალოდ გზაში რომ შევიდა. ანუ ჩემი შეკითხვა, ის რაც დღეს ალეკოელისაშვილმა განაცხადა, აი მოკლედ აი რომ კითხოთ, ის რაც დღეს ალეკოელისაშვილმა განაცხადა, იყო თუ არა დისკომფორტში ჩაგაგდოთ თუ არა თქვენც? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის კარგი, ხო, ან იყო კარგი ფორმით ნათქვამი, იმიტომ რომ ზუსტად რაც იაგო თქვა, რასაც ახლა მეც ვიმეორებ და მე იმედია რომ ლევანი დამინდასტურებს. კი, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ იყო ნათქვამი, როგორც აი ნახეთ რა სასწაული მოხდა, ეს სასწაული ხო იმას ადასტურებს, რასაც ქართული ოცნება ჩვენზე ლაპარაკო. იაგო ხვიჩიას ციტატა ეკა მიშველაძესთან მან გააკეთა ასეთი კომენტარი, განცხადება: მე არანაირი კონტაქტი არ მქონია ქართულ ოცნებასთან მაგ პერიოდში, ჩვენი სის პირველი ნომერი გახდა ზურაბ ჯაფარიძე და როგორც ჩემთვის შემდგომში გახდა ცნობილი, თუ რამე კონტაქტი არსებობდა გირჩსა და ქართულ ოცნებას შორის, არსებობდა ზურაბ ჯაფარიძეს და ქართულ ოცნებას შორის. მაგრამ სხვადასხვა ინფორმაცია გავრცელდა მათ შორის ოცნების წევრებიდან, რომელსაც მე ველაპარაკე და მათ მითხეს, რომ ჰქონდათ რაღაც ტიპის კომუნიკაცია გირჩთან, არა ჩემთან, არა ვახო მეგრელიშვილთან, არა სანდრო რაქუიაშვილთან, არამედ ამ შემთხვევაში ზურაბ ჯაფარიძესთან. თქვენ არ იცოდით, რომ ასეთი ტიპის კომუნიკაცია ჰქონდა ზურაბ ჯაფარიძეს ქართული ოცნების წევრებთან? ა ჩვენ რაც შეიძლება და თქვენს თანაპარტიელს. დიახ, ჩვენ რაც შეიძლება მაშინ ვცოდნ და იყო ის, რომ ანუ ის რაღაც საერთოდ აცნობები ხო ყავდა, მაგალითად პალიკო გუბლაშვილი ჩემი მეგობარიც არის, ზურას მეგობარიც არის და ქართულ ოცნებასთანაც მოდერატორი ამ შეხვედრების დროს. ერთთან დამამთავრებელი თუ შეიძლება, რა ხო მეკითხები? კი. ხო. ესე იგი, პალიკო გუბლაშვილთან რო საუბრობ რაღაცას, ხო იგულისხმება, რომ მან შეიძლება ჩვენი საუბრის შინაარსი თავის სხვა მეგობარს უთხრას. ერთია. მაგრამ საქმე რა შეა, რომ იაგო რასაც ამბობს, ნიშნავდა იმას, რომ თუ რაიმე კომუნიკაცია, ანუ ქონდა ქართულ ოცნებას გირჩთან, ქონდა პალიკოსთან და ზურასთან, შესაძლებელია ან ზურასთან. თქვენ ახლა განცხადება გააკეთეთ, რომ დავა კონკრეტო თუ შესაძლებელია. მოდესაც ჩვენ საუბრობდით, ხოსორად გავიგეთ, პალიკო კუბლაშულთან, პალიკო კუბლაშულმა შეიძლება ეს ინფორმაცია მისცა სხვას. არ მის კაცო, ჩაოლებრად კომუნიკაცია რას ნიშნავს? მეც ერთი წამი. კომუნიკაცია ნიშნავს, რომ ამბავი გადავეცე ვიღაცას. პალიკო კუბლაშულთან და პალიკო კუბლაშულმა შესაძლოა ეს ინფორმაცია მიუტანოს სხვათან. ამ ეს ფაქტი შეიძლება გახდეს ქართული ოცნება? კი, რა თქმა უნდა. პალიკო კუბლაშვილი გეკითხებით, თქვენსა და ქართულ ოცნებას შორის თამაშობდა თუ არა მოდერაციას ასრულებდა თუ არა? მე და კარგად ეთამაშა, მაგალითად მე რო რაღაც აზრი გამიშთებოდა, რომელიც მინდოდა რომ ქართულ ოცნებამდე მისულიყო, პირველ რიგში ვთქვა, ვეუბნებოდი პალიკოს.
ან თქვა მე თუ მინდა რომ ვიღაცამ გაიგოს მაგრამ ასეთი ადამიანური ამბავია რას მე დეტალია უბრალოდ აი ამბობს სიაგო რომ მოგვიანებით შევიტყვეო აქ უცნაური რისკი არ არის თქვა ვისთან ლაპარაკობდა ასევე როგორც თქვენ ამბობთ მეგობრებთან რომელთანაც აქვს რაღაცა ტიპის კომუნიკაცია და ვერა უგრძალოთ უბრალოდ აქ უცნაურია რომ ანუ ის რაღაცა ამბობს რომ ესე იგი გირჩთან ანუ გირჩთან კომუნიკაცია იყო ეს და არა უბრალოდ რომ ორი კერძო ადამიანის საუბარი ის ამბობს რომ ეს იყო გირჩთან და ეს იყო უცნობი თქვენთვის ეს არის დეტალი რომ გირჩთან იყო კომუნიკაცია რომელიც თქვენთვის იყო უცნობი ასე იყო ასე უთხრეს იაგოს როგორც იაგო ამბობს თქვენს ეთერში თქვენთვისაც უცნობი იყო თქვენთვისაც უცნობი ეს იყო განხეთქილების არა არ ვიცი მე განხეთქილების ექსტრა თემა. გასაგებია. დღეს გააჟღერეს მაგალითად რომ კონკრეტული ოპოზიციური პარტიის ლიდერებმა რომ თვითმმართველობის არჩევნებში ისინი ამ ადმინისტრაციის პირობებში არ მიიღებენ მონაწილეობას. ანუ ეს მესიჯი ძალიან კაფეო იყო თქო. მოდი რომ დაუბრუნდოთ იაგოს ინტერვიუს, საინტერესო პასაჟები იყო, მიდრეკილები იყვნენ, რომ შეთანხმება არ შემდგარიყო ევროპულ საქართველოს. აი ამრევებიც კი უწოდა მათ მთელ სამ პროცესში ამრევის როლს ასრულებდნენ. აი ეს პროცესი რო აგვიღწეროთ კარგად, აი მაყურებლები ყურებენ, აი რას ნიშნავს ამრევი იყო აი ამ პროცესში, აი რას აკეთებდნენ, რას ამბობდნენ, როგორ ურევდნენ სიტუაციას. ამრევები რო ჩვენი ის არის ტერმინი, ოღონდ ის მაგაზე ექსკლუზივი გვაქვს ამრევობას. იაგომაც კარგად აგურია დღეს, ალბათ ხვალ მთელი დღის განმავლობაში ეს იქნება თემა. ის რა არის ხო ეს ჩვენახევრის პროცესია საუბარი ხო? ანუ მაგის ერთი ორი სიტყვით შეფასება რთულია, მაგრამ თავი ვთქვათ ხო? ანუ საუბარი არის იმაზე, რომ მაგიდაზდებს რაღაცები, რაღაც საკითხები, რომლებიც მაგიდაზდებს სხვა ადამიანებს, სხვადასხვანაირად აღელვებთ, მაგალითად მე რაც მაღელვებს, მე მესმის სხვა პარტიებს შეიძლება ისე არ აღელვებდეთ, ან სხვა რაც აღელვებს, მე განსხვავებულის ფონდეს დამოკიდებულება. მაგრამ როდესაც მაგიდის გარშემო ვზივართ, იმიტომ ვზივართ მაგიდის გარშემო, რომ ერთმანეთის ინტერესები გავითვალისწინოთ. და შესაბამისად, როდესაც მაგიდის გარშემო ზიხარ, არც ერთი შენი ინტერესი არასოდეს არ არის გათვალისწინებული. რა ინტერესი მაინც? აი ყველა ის საკითხი, რომელზეც იაგო საუბრობდა თქვენს ეთერში. ანუ ის საკითხი, რომელზეც ჩვენ გვაქვს განსხვავებული მოსაზრებები. მათ შორის ბოიკოტის თემა. დღეს რატო ალაპარაკდა ამაზე? აი ამ ხნის განმავლობაში შემოვიდა ეს უბედურება, რაც ამ ოპოზიციის შიგნით ხდება ამდენი ხნის განმავლობაში. ანუ რისთვის მოყვა იაგო ეს ისტორია? და ის პიკი რა იყო, რამაც ყელში ამოყვანა? რისთვის მოყვა? იმიტომ რომ დღეს გიორგი ვაშაძე კონკრეტულად მოიქცა აბსოლუტურად არა ადამიანურად. ანუ ურთიერთობაზე განაცხადა უარი ვინ? გიორგი ვაშაძემ ჩემთან ურთიერთობაზე განაცხადა დღეს უარი. და მე ხვალე დაველაპარაკები მისი თითოეული პარტიის წევრს. ვისთანაც შეიძლება მომიწიოს კოლეგიალური თანამშრომლობა. პატა მანჯგალაძეს, აკუბარდიას, ხალბატონს არ დაველაპარაკები, იმიტომ რომ მისი პოზიცია თქვენს ეთერში რო დადეს ხოლმე ხე. თაკო ჩაკვია. ვიცი, დანარჩენებს დაველაპარაკები. ადამიანური ურთიერთობის იმედი უნდა მქონდეს ამ ადამიანებთან, თუ ისინიც ისე მოიქცევიან, როგორც გიორგი ვაშაძე მოიქცა დღეს. მერე მოყვები ლელოს ასევე და თქვენ მედიას, რომელსაც არ გაინტერესებთ ის ადამიანები, რას ფიქრობენ, მე გამოვძალავ მათ პოზიციას. ან მაინტერესებს, მართლა მაინტერესებს. პოზიციებს გააჟღერებთ თქვენ? დიახ, მაშინ მე ოპოზიციონერად ვთვლიან, ხო, ხან რას მეძახიან და ხან რას ბოლომდე ვერ მეძახიან ისეთივე რაღაცებს, რაც ამ ოპოზიციონერად ვთვლიან. მე ქუჩაში დავრჩები მათთან ერთად. მახლობლად ჩემთვის მაინც უცნაურია, ვახო. მე დავრჩები ქუჩაში მათთან ერთად და მათთვის მუდმივი პრობლემა ვიქნა. ანუ აი მაინც აი ყელში ამოუვიდა გიორგი ვაშაძეს განცხადება და ევროპულ საქართველოს უწოდა დღეს თელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად ევროპულ საქართველოს საუბრობდა. კი ბატონო. მე რასაც ისი თქმაც მინდა, იმის თქმა მინდა, რომ ჩემთვის მთავარი არის პირველ რიგში ადამიანური ურთიერთობები. ვინც ადამიანური ურთიერთობების ზღვარს გადაღა, ჟურნალისტი იქნება, პოლიტიკოსი იქნება თუ გამვლელი. მე იმასთან ნაკლება უკვე სპეციფიური დამოკიდებულება და დღეს გიორგი ვაშაძე ეს ზღვარი გადალახა და მე მოვუწოდებ ჩემს კოლეგებს ოპოზიციური პარტიებიდან რომ ამ ზურის გადალახვა რაც დღეს გიორგი ვაშაძემ გადალახა ძალიან კარგად დაფიქრდნენ ვიდრე გადალახა იმიტომ რომ მე არ ვაპირებ პოლიტიკიდან წასვლას მე არ ვაპირებ პარლამენტში შესვლას ალეკოსთან და ლევანთან ერთად მიუხედავად იმისა რომ მათი კარგად მესმის და ხარსაც კი ვუჭერ იმ საქმეში, რასაც ისინი აკეთებენ, მაგრამ ჩვენ ამას არ გავაკეთებთ და დარჩებით გარეთ. ჩვენთან ერთად დარჩებიან სხვებიც.
აი მაინტერესებს მე როგორ შედგება ჩვენი თანამშრომლობა. ვერ უწევთ წინამხდეგობას ვახტანგ ევროპულ საქართველოს. ვერა, ვერა. ანუ როგორ აი მაინტერესებს. ასე არავარ, რაღაც ეთყობა ისტორია ახალ ერთმანეთთან უთიერთობას. ვაშაძეც ვერ უწევდა წინამხდეგობას და ამიტომ ხართ გაგრაზებულები ვაშაძეზე. ანუ სინამდვილეში იქ ანუ იქ რამე კი არ განიხილებოდა. იქ იყო დომინაციაზე კონკურსი, ანუ ვინ იქნებოდა დომინანტი? ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა ბოლოს შემოგვიერთდა, როცა მიხვდით რომ ამ ხალხისგან აფე არ გამოდის და მთავარი არის ნაციონალური მოძრაობის პოზიცია, მას ვთქვით რომ ნაციონალური მოძრაობა ამ მაგიდასთან გვინდა ჩვენ. ეს 4 პარტია აქ როცხდება, ესენც არის ყვენ მაშინ, ჩვენ 4-ნი ვიყავით მაშინ. 4 პარტია, ნუ მაშინ ჩვენ ვთქვით რომ ნაციონალურის მოძრაობის გარეშე ჩვენ აქ სისხლელებს ვაკეთებთ. ხო, და იმ მინდა გკითხოთ, ნაციონალურის გარეშე საკონსტიტუციო ცვლილებები ხო ვერ განხორციელდება და აი თქვენი ამოცანა რა არის? ანუ შეიყვანოთ ეს პარტია და ხმამის წეს ისეთ ცვლილებებს, რომელსაც არეთანხმება. აი რო აგვიხსნათ. როგორ შეიძლება ვინმე არეთანხმებოდეს იმას, რომლის გამოც თქვენ მთელი საქართველოს საზოგადოება პოლიტიკური პარტიები 2 წელია ვიბრძვით. შეიძლება ვინმე არეთანხმებოდეს ამ ქვეყანაში პროპორციულ არჩევნებს. ჩვენ ხო ამას ვითხოვთ, ჩვენ ხო სხვა საერთოდ არ ვითხოვთ. ანუ ჩვენ ხო იქ ამ ხალხთან მივედით, მათთან რაღაც ერთიანობის დემონსტრირებისთვის, მათთან ერთად საპროტესტო, არ ვიცი, მოძრაობაში მონაწილეობის მისაღებად, მათთან ერთად ინტელექტუალურ თამაში მონაწილეობის მისაღებად და ეს ხალხი ჩვენ არ გველაპარაკება, ჩვენ მორალზე იძახის, რომ ჩვენ მორალი სასაცილოა, თვითონ მორალი არ გააჩნიათ, მე მგონი საერთოდ. აი რასაც იაგოყვებოდა, ხო მორალის თემებია. ხო და როცა მოვლენ, კარგად დაფიქსნე, ვისთან მოდიან დებატებზე და რაზე გველაპარაკებიან. ანუ ოპოზიციაში თქვენი კომენტარიდან რომ გავიგოთ, არის ამორალური და ამორალური. არა, ხო და აი ქცევები ამორალური, ქცევები. ადამიანები იმედია, რომ ბოლომდე ამორალურები არ არიან და ადამიანობას შეინარჩუნებენ.